თათული ჭუბაბრია არის ახლა ხაზზე, როგორც მათყობინებენ, სოციალური სამართლიანობის ცენტრს წარმოადგენს ის. დილამშვიდობის აქ, ალბათონა თათული. დილამშვიდობის, მოგესალმებით. დიდი მადლობა ამ ჩართვისთვის. რა საჭიროება დაინახეთ თქვენ დღესვე ამ წუთისთვის საქართველოში უკრაინიდან ლტოლვილების შემოსვლის კუთხით გულისხმობ და ასევე გამიჩნდა კითხვა, რა შესაძლებლობებს ხედავთ? თუ ეხა არის ის სიტუაცია, როცა საქართველოს და ნებისმიერ ქვეყანას ასეთ შემთხვევაში არჩევანიც არ აქვს? ახა პირველ რიგში ჩვენ ძალიან რაღაც გამახვილებული ყურადღებით ვადევნებდით თვალს უწყებების წარმომადგენლების განცხადებებს ამასთან დაკავშირებით და ველოდებოდით პოზიციას მართლაც იმასთან დაკავშირებით, თუ რა როლს ითამაშებდა საქართველოს სახელმწიფო ამ ჰუმანიტარულ კრიზისში. თუნდაც ჩვენ ვიცით, რომ არც ერთ თანამდებობის პირს პოლიტიკური პასუხისმგებლობის მქონე ადამიანს არ განუცხადებია ეს მზაობა, რომ საქართველო მხარდაჭერას გაუწევდა ლტოლვილების აი ამ ძალიან დიდ ნაკადში რაღაცა სეგმენტს მაინც. და ჩვენ ასევე ხედავთ, რომ თვითონ ხელისუფლების წარმომადგენლებს შორისაც იყო ამასთან დაკავშირებით დაპირისპირება, რომ ძალიან ცირედი შეეთავაზა დახმარების სახით, ასე ვთქვათ, უკრაინას და მე აქ არ ვსაუბრობ უსაფრთხოების, სახელმწიფო ინტერესების კონტექსტში, ასე ვთქვათ, ვსაუბრობ მხოლოდ ჰუმანიტარულ ჭრილში. რაც ჩვენ დავინახეთ, ახლა საინტერესო იყო ის, რომ ქვეყანამ უწყებებმა ფაქტია, რომ ეს ნაკადები უნდა ეკონტროლებინათ, აღიარებდნენ თუ არ აღიარებდნენ აი ამ ბუნებრივი პროცესების წინაშე დადგა არაერთი უწყება და როგორადაც ისინი მოიხსნენ, იყო საინტერესო, მათ გაყოფილი აქვთ 23 თებერვლამდე, ანუ ომის დაწყებამდე შემოსული ნაკადი 23 თებერვლის შემდეგ დაწყებულ პროცესებთან, ასე ვთქვათ, ეს იმისთვის მოხდა, რომ ასე ვთქვათ, მოგზაურები, რომლებიც აღმოჩნდნენ ამ პერიოდში საქართველოში, ისინი ყოფილიყვნენ ცალკე განხილულნი და მათთვის მართლაც ტურიზმის სააგენტოს მხრიდან, ასე ვთქვათ, იყო შესაბამისი ღონისძიებები გატარებული, თავშესაფრის შეთავაზებაც მოხდა და ასე შემდეგ. მაგრამ 23 თებერვლის შემდეგ უკვე შემოდინებული უკრაინელი მოქალაქეების ნაკადი შეიძლება დახმულიყო როგორც ლტოლვილთა კატეგორია, მაგრამ ისინი აღრიცხულნი არ არიან, ასე ვთქვათ, შინაგან საქმეთა სამინისტროს მიგრაციის დეპარტამენტში, ასე ვთქვათ, თუ ზარს განახორციელებს შემოსული ადამიანი, ასე ვთქვათ, რომ ლტოლვილის სტატუსის ძიება სურს, ასეთ შემთხვევაში ისინი აღირიცხებოდნენ, მაგრამ ძირითად შემთხვევაში იმის გამო, რომ ერთწლიანი ვადით შეუძლიათ უკრაინელებს ისარგებლონ აი აქ თავისუფო ცხოვრებით, ამის გამო, ასე ვთქვათ, თავი აირიდეს იმის გამო, რომ განსაკუთრებული პროცედურით, ასე ვთქვათ, დაეთვალათ, აღერიცხათ 23 თებერვლის შემდეგ შემოსული უკრაინელთა რაოდენობა. ხომ ჩვენ როგორადაც ხვდებით, რომ არსებობს მათი რაღაც ნაკადით და საჭიროებებით მათ შორის, ეს არის სულ რაღაცა არაფორმალური ქსელები და საუბარი ახლა იმაზეც, რომ თუ კი სახელმწიფოს მფარველობის ქვეშ აღმოჩნდნენ მოგზაური უკრაინელები, შესაძლოა იმ ლოკაციებს, სადაც ისინი არიან განთავსებულები, თვითდენით მიაკითხონ, ასე ვთქვათ, აი ესეთმა დევნილმა მოსახლეობამ და კონფლიქტით დაზარალებულმა მოსახლეობამ და ამ სახით დაინახოს უწყებამაც და ჩვენაირმა ორგანიზაციებმაც, ასე ვთქვათ, ოდენობა და რა მასშტაბი აქვს მათ გადაადგილებას აქვს სხვანაირად. ისინი, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ესე იგი რჩებიან თავიანთ შესაძლოა ახლობლებთან და ძალიან რთულია რაოდენობაზე და მასშტაბზეც კი საუბარი. ეხლა რომ ვისაუბროთ, რა რესურსი აქვს სახელმწიფოს და რა ტიპის მხარდაჭერა იგულისხმება ჰუმანიტარულ საქმეებში,
აქ ისევ და ისევ რომ ყოფილიყო გაცხადებული პოზიცია შეგვიძლო გვემშელა ასე ვთქვათ რესურსების ალოკაციაზეც, მაგრამ რაც შეიძლება ითქვას და რაც ჩვენს გამოვყავით, აქ რა თქმა უნდა არ ყოფილა გაცხადებული პოზიცია იმაზე, რომ სახელმწიფო ხელს შეუწყობდა დამოუკიდებელი თვითმფრინავით სიტყვაზე ამ მოსახლეობის აქ ტრანსპორტირებას და არც იმაზე, რომ რაიმე ტიპის ვაუჩერებით, სერვისებით, საძოვებით, საცხოვრისით მაინც ჩვენ მხარში ამოუდგებოდით ამ მოსახლეობას. ჯერჯერობით ცნობილია ძალიან მცირე დით ჰუმანიტარული ორგანიზაციების მხრიდან ამ უკრაინულ თემში ასე ვთქვათ დახმარების მობილიზებაზე, თუმცა ეს კოორდინირებული ასე ვთქვათ სახელმწიფო უწყებებთან და მათი ინიციატივით განაწილებული რესურსი ნამდვილად არ არის, რაც სახელმწიფოს რა თქმა უნდა შეუძლია. არის ასევე ის, რომ მეტი ჰუმანიტარული დახმარება მოიზიდო სამართლებით, მაგრამ პირველ რიგში საჭიროა ეს ნება და საკუთარ უწყებებში შიგნით ამ რესურსის, ადამიანის რესურსის მობილიზებაც ამ საკითხზე სამუშაოდ. იცით რა მაინტერესებს ეს, იმიტომ ვთქვი არჩევანზე, აქვს კი ქვეყანას არჩევანი, ხა ნება ახსენეთ. არსებობს ალბათ ვალდებულებები გარკვეული და მეც ასე ვხედავ, რომ საქართველო ამას ესე ვთქვათ მარტო ერთი რომ ვერც გაუმკლავდება და ასე მარტოც არ დარჩება ამ საკითხის პირისპირ, რადგან ამხელა ყურადღება არის მითუმეტეს მთელი მსოფლიოსი შესაბამისი უწყებების, საერთაშორისო უწყებების, რომლებიც ეხმარებიან დღესაც და კვლავაც დაეხმარებიან ლტოლვილებს, გარდა იმისა თუ რა იქნება ცალკეული სახელმწიფოს ინიციატივა, მათ შორის შტატების თუ ევროპის ქვეყნებისა, და ვიცით რომ არაერთი ქვეყნის ლიდერმა გამოხატა მხარდაჭერა, განაცხადა კონკრეტულად რა იქნება, რა სახის ეს მხარდაჭერა ლტოლვილებისთვის და რომ იტყვიან გაშლილი ხელით ხვდებიან ლტოლვილებს. ეს ტალღა ძალიან მნიშვნელოვან ზეგავლენას იქონიებს, ამ ადამიანების რაოდენობა არის ძალიან დიდი და კიდევ გაიზრდება. ჩვენ ვიცით ოფიციალურად მიახლოებითი რაოდენობა არის 2,800,000-ზე მეტი ადამიანი, რომელმაც დატოვა უკრაინა და კიდევ მეტი და მეტი იქნება. მე როგორც მახსოვს, ომის დაწყებამდელი პროგნოზი იყო დაახლოებით ასე 4-5 მილიონი ლტოლვილი იყო პროგნოზირებული იმ შემთხვევაში, თუ კი უკრაინაში დაიწყებოდა, რუსეთი დაიწყებდა ფართომასშტაბიან ომს. ჩვენ ამ ტალღას ცხადია უშუალოდ ესე პირველი ხაზის ქვეყანა არ აღმოჩნდით, მაგრამ რადგან ლტოლვილების ნაკადი უკრაინის ტერიტორიიდან დასავლეთისკენ მიდის, უპირველესად უსაფრთხოების საკითხიდან გამომდინარე, ხომ, რომ იმ ხრიდან დატოვონ ქვეყანა, ამიტომ ჯერ მიდიან იმ მიმართულებით ქვეყნებში, მაგრამ აუცილებლად და დარწმუნებული ვარ, ჩვენ დავინახავთ კიდეც ამას თვალითაც, რომ მათი მნიშვნელოვანი რაოდენობა საქართველოსთვის მნიშვნელოვანი გულისხმობ აღმოჩნდება ჩვენი ქვეყნის ტერიტორიაზე. ერთი ეს არის ქვეყნის ღირსების საკითხი, რომ მათ სათანადო და ღირსეულად უმასპინძლოს, მაგრამ არსებობს შესაძლებლობები ხომ ობიექტურად, და საქართველო არის ქვეყანა, რომელსაც თვითონ ჰყავს ბევრი იძულებით გადაადგილებული პირი ქვეყნის შიგნით. ამიტომ თქვენაზეც ლაპარაკობთ, ეს არის ის, რომ რეალურად დღეს არ გვაქვს ინფორმაცია, რამდენად ხდება ამის ორგანიზება და მიმდინარეობს მუშაობა ამაზე, ხომ? დიახ, მაგრამ როგორც აღნიშნეთ, ორგანულად ნაკადი, ასე ვთქვათ, ყველა შემთხვევაში საქართველოს მიმართულებითაც გამოიწევს, ასე ვთქვათ, მაგრამ გასაგებიც არის, რომ უფრო ძლიერი კეთილდღეობის სახელმწიფოებში აღმოჩნდება მეტი. და ასევე გასაგებიც არის ის, რომ ქვეყანაში არა მხოლოდ კეთილდღეობის სისტემა, არამედ ლტოლვილთა დახმარების სისტემებიც უნდა იყოს გამართული იმისთვის, რომ ასე ვთქვათ, მათ ეს გადაწყვეტილება მიიღონ ამ ადამიანებმა. ჩვენ შემთხვევაში, როგორც კეთილდღეობის სისტემები გვაქვს გასამართი, ისევე ლტოლვილთა დახმარების სტრუქტურებია ძალიან სუსტი და ყოველთვის
ძალიან ცირედი რაოდენობის ადამიანს ეხმარებოდა. ეხლა საუბარია ათასობით ადამიანზე, ხო? რომლის მიღებას ვეცდებით და ამიტომ მართლაც ჩვენთვისაც საინტერესო იქნება, რომელი უწყებები როგორ მოახდენენ პოზიციონირებას და აი ამ ძალის რესურსის მობილიზებას გარკვეული ცვლილებებისთვის. სწორად აღნიშნეთ, რომ ძალიან ბევრია სიღარიბეში და მით უმეტეს უსახლკარო მდგომარეობაში ცხოვრები, ასევე დევნილთა მოსახლეობის 50% დაუკმაყოფილებელი დღემდე შიდა კონფლიქტებით და ამიტომ ძალიან ძიმეა იმის წარმოდგენა, რა როლი რთულია სამწუხაროდ იმის წარმოდგენა, რომ ჩვენ შეიძლება ძლიერი როლი გქონდეს ამ პროცესში, მაგრამ ეს არის გადაუდებელი ტიპის დახმარებებზე საუბარი, ჯერ კიდევ როდესაც ომი მიმდინარეობს, მართლაც სიცოცხლის გადასარჩენად ამ ადამიანების, იმიტომ რომ ეს არ არის შეიძლება გრძელვადიანი გადაწყვეტილებები ამ ადამიანების, ტრანზიტორულად იყენებდნენ ისინი ამ სივრცეს, ჩამოდიოდნენ მხოლოდ დროებით და აქაც წარმოსადგენია რა ტიპის მხარდაჭერა შეიძლება ჭირდებოდეს დროებით გადაუდებელი სახით ლტოლვილს. ხო, კომენტარები არის მაყურებლების, ეს არის ომი ბოროტებას და სიკეთეს შორის. არის ასევე ასეთი კომენტარი, 44 მილიონიან ქვეყანაში 2 მილიონის გასვლა ქვეყნიდან არაფერიაო. ხო, არის ქვეყნის მდგომარეობაზე თუ მდგომარეობას თუ გულისხმობს ჩვენი მაყურებელი, მაგრამ ძალიან დიდი რაოდენობაა ეს ადამიანების, იმ ქვეყნისთვისაც მნიშვნელოვანია და ასევე მნიშვნელოვანია კიდევ ვამბობ, როგორი კეთილდღეობისაც უნდა იყოს მეზობელი ქვეყანა, იყვნენ მეზობელი ქვეყნები, ეს არ იქნება, რადგან ამას თავისი ვადა აქვს, ეს უცბად არ გადაწყდება ეს საკითხი და ეს არ იქნება იოლი ტვირთი განვითარებული ქვეყნებისთვისაც და უკრაინის მეზობელი ქვეყნებისთვის პირველ რიგში. ტვირთს გულისხმობ ეკონომიკური თვალსაზრისით, ეს ნამდვილად იქნება ძალიან მნიშვნელოვანი დიდი პასუხისმგებლობა ამ ქვეყნებისა და მართლაც საერთაშორისო ბოდიში გაწოდინებს. კი, კი, არა, ბრძანეთ. ხმარების გარეშე, საერთაშორისო მობილიზაციის გარეშე, ასე ვთქვათ, შეიძლება ევროკავშირის წევრმა ქვეყნებმა და მით უმეტეს პერიფერიულმა ევროკავშირის წევრმა ქვეყნებმა ვერ შეძლონ ამ ტალღებთან გამკლავება, აქ ნამდვილად იგულისხმება. მოლდავეთმა მიიღო, ხო, ანუ კარვები აღაშლილი მოლდავეთში, ლტოლვილთა ბანაკები, აქ საუბარია იმაზე, რომ ეს იქნება დიდი საერთაშორისო ჰუმანიტარული მობილიზაცია რეგიონის მასშტაბით. სამწუხაროდ ადრეულ ეტაპზე თუ ვერ ვამჩნევთ, ასე ვთქვათ, რამ ხელ შეიძლება იყოს პრობლემა, ასე ვთქვათ, რაში შეიძლება გადმოედინებოდეს კიდე ეს საკითხი, მერე და მერე ჩვენ კიდე უფრო გაგვიჭირდება ბევრი პრობლემატიკის კვალის დანახვა, იმიტომ რომ თავიდანვე ამ ნაკადების კონტროლი და პრობლემატიკის არსის ცოდნა მნიშვნელოვანი იქნება, რა თქმა უნდა, რომ გაუმკლავდეთ მომავალში სხვა გამოწვევებს. იგივე ფასის ზრდა იყო დასახელებული ერთ-ერთ შემაშფოთებელ საკითხად უძრავ ქონებაზე, ასევე იქნება მომავალში დასაქმების საკითხი და სხვა სოციოეკონომიკური საკითხები, რომელიც არა მხოლოდ ესე იგი ამ ადამიანების ქვეყანაში მიღება არ მიღებას ეხება, არამედ ჩვენივე ქვეყნის მოქალაქეების შემდეგ სოციოეკონომიკურ მდგომარეობას უკავშირდება. ამიტომ ფართედ არის ამაზე სამჯელო სახელმწიფოებს შორისაც და საერთაშორისო ურთიერთობების საგანი უნდა გახდეს და არის დარწმუნებული ვარ უკვე იქ, სადაც ამ პრობლემას თვალს უსწორებენ, მაგრამ ხო, მსგავსი დინამიკა არც საერთაშორისო ორგანიზაციებს შორის და მთავრობასა და საერთაშორისო ორგანიზაციებს შორის ჯერჯერობით არ შეინიშნება. ალბათ დრო სჭირდება იმასაც, რომ საერთაშორისო ორგანიზაციებმა ერთი თვითონ გააკეთონ მობილიზაცია და შემდეგ გაანაწილონ პასუხისმგებლობა ქვეყნებზე. მე ახლა პირველ უპირველესად გაეროს უწყებას გულისხმობ ლტოლვილების, რაღაცნაირად ალბათ ამ ეგიდითაც მოხდება კოორდინაცია და გასაგები არის აბსოლუტურად ლოგიკური და ესეთი მნიშვნელოვანი არის თქვენი ეს აქცენტები, რომელსაც აკეთებთ განცხადებაში თქვენს მიმართვაში თავრობისადმი. ძალიან დიდი მადლობა უნდა გითხრათ, მიუყვეთ ამ ამბავს, ცხადია, გვერდს ვერ ავუვლით ვერაფრით. თათული ჭუბაბრია სოციალური სამართლიანობის ცენტრის წარმომადგენელი იყო ხაზზე.